გარდა იმისა, რომ სიგარეტის მოწევით საკუთარ ჯანმრთელობას ვაყენებთ ზიანს, სიგარეტის ნამწვი, რომელიც ადამიანების 75%-ს ბამბისა და ქაღალდისგან დამზადებული ჰგონია, გამოუსწორებელ ზიანს აყენებს გარემოს. წელიწადში 6.5 ტრილიონი სიგარეტი იყიდება მსოფლიოში. დღეში დაახლოებით 18 მილიარდი. და მიუხედავად იმისა, რომ მოწევისას სიგარეტის თითქმის მთელი ნაწილი იწვის, ფილტრი, რომელიც ბოლოს რჩება ზომით პატარა, მაგრამ ძალიან საშიში ნარჩენია გარემოსთვის. და აი რატომ? სიგარეტის ნამწვი ყველაზე გავრცელებული ნარჩენია, რომელსაც ძირს დაგდებულს დაინახავთ. ისინი პლასმასისგან არის დამზადებული. უკვე აღვნიშნეთ, რომ ადამიანების 75% სიგარეტის ფილტრი ბამბისა და ქაღალდისგან ჰგონია დამზადებული. ამიტომ ფიქრობენ, რომ მათი ძირს დაგდებით დიდ ზიანს არ აყენებენ გარემოს. რაც ასე არ არის. სწორედ ამიტომაა, რომ წელიწადში წარმოებული 6 ტრილიონი სიგარეტიდან 4.5 ტრილიონი ფილტრი ბუნებაში ან ქუჩაში დაგდებული გვხვდება. სიგარეტის ერთი ნამწვი 150-მდე საშიშ ტოქსინს შეიცავს და სწორედ ერთი ფილტრია საკმარისი, რომ 1000 ლიტრამდე წყალი უსარგებლო გახდეს. 15 წელი სჭირდება იმისთვის, რომ გაიხრწნას და 20-30 წლისთვის ოკეანეში სიგარეტის ფილტრი უფრო მეტი იცურებს, ვიდრე თევზი. ბოლო კვლევები იმასაც ამბობს, რომ სიგარეტის ნარჩენი მცენარეების ზრდასაც აფერხებს. რა შეუძლია თითოეულ ჩვენგანს გააკეთოს იმ ზიანის შესამცირებლად, რომელსაც სიგარეტის ნარჩენი აყენებს გარემოს. თხოვეთ, შეაჩერეთ თქვენი მეგობრები ან კოლეგები, რომ სიგარეტის ნამწვი მიწაზე ან საკანალიზაციო სისტემაში არ ჩააგდო. თუ კი ეს ნარჩენი ნაგვის ურნაში მოხდება, ამით ბევრ სიცოცხლეს გადაარჩენთ. თუ კი სიგარეტის ფილტრს არასწორ ადგილას დაგდებულს ნახავთ, მოაგროვეთ ის და ურნაში ჩააგდეთ. ინფორმაცია ძალაა, მისი ნაკლებობა საზოგადოებაში კი პრობლემას კიდევ უფრო მეტად ამწვავებს. გაავრცელეთ ცოდნა თქვენს გარშემო, ამით წარმოუდგენლად სასიკეთო შედეგს მივიღებთ. ამ ვიდეოს გაზიარებით შეგიძლიათ დაიწყოთ.